2008 წლის ომის შემდეგ 4 წელია ზარდიანტკარელები გორის საბავშვო ბაღებში უსტატუსო დევნილებას ცხოვრობენ. სახლებში დაბრუნებას ისინი უსაფრთხოების გარანტიების არარსებობის გამო ვერ ახერხებენ. მას შემდეგ, რაც ქართულმა მხარემ პოლიციის დამატებითი ბლოკსაგუშაგო გახსნა, სოფელში მხოლოდ 2 ქართული ოჯახი დაბრუნდა. Gablishvilebis ojaxi Zardiantkarshi mkholt erti tve arats dabrunda. Isini sofelshi 9 ojaxtan ertat tskhorobn, romeltagan 8 etnikura dosuria. Elene Gablishvilis tkmit adgilobriv osebsa da kartvelobs shoris ketitmozobluri urtiertoba, tumtsa oma urtiertobas tavisi kvali mains daamchnia. Chven sofeli aris shereuli sofeli. Nakhvari osi tskhorobs, nakhvari kartveli da. Chvelobriv kargi urtiertoba khonda. Ai am jemătat, ai am bășii, îți scoară bine că tu bășii, bește vântul bășii. Și alor am bezoblat, mi-au divart, mi-au divart, răvit. Veni să carul e gari, ro, mă uit ne halchi, halchi scheda, mola pară că gândi taran ne cânda. Marto că n-a vizie că tito ojaxi, tito, epsi ojax. Rusii სამხედროების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე რამდენიმე ეთნიკურად ოსური ოჯახი მოექცა. მათი თქმით, დღემდე აქვთ ურთიერთობა ქართულ მხარეს დარჩენილ როგორც ოს, ისე ქართულ თანასოფლებთან. რუსები რო შემოვიდნენ მაშინ აქეთი ჩვენა ვერც იქით მიუძიოდით ვერც აქეთა გორჩით არ გვიშვებდნენ და ორჩი მარტო კიდე არ შვილებ არც ერთი არც მეო. ამჟამად ზარდიანტკარში უმეტესად ეთნიკური ოსები ცხოვრობენ. ქართველები, რომლებმაც სახლები აგვისტოს ომის დროს რუსი სამხედროების შესვლის შემდეგ დატოვეს, დღემდე გორის საბავშვო ბაღებს აფარებენ თავს. აგვისტოს ომამდე კი ამ ორად გაყოფილ სოფელში ქართველები და ოსები მშვიდობიანად თანაცხოვრობდნენ.